ძვირფასო მეგობრებო, ამაღლებული დღეა, აღსრულდა, რასაც ელოდა ჩვენი მებრძოლი ერი, საზოგადოება, ოლიგარქი ივანიშვილი დასანქცირებულია ამერიკის შეერთებული შტატების მიერ. ეს არის იმ ბრძოლის დაგვირგვინება, რომელიც დაიწყო ლეიბორისტულმა პარტიამ 12 წლის წინ და რომელიც დაგვირგვინდა ხალხის გამარჯვებით. აი ამ გმირი ხალხის გარეშე ეს დღე არ დადგებოდა და მადლობა ყველას, ყველა მამულიშვილს, ვინც ეს თვეებია დღე და ღამე დგას ქუჩაში და იბრძვის ჩვენი სამშობლოს თავისუფლების, დამოუკიდებლობისა და სუვერენიტეტის დასაბრუნებლად, რომელიც გაყიდა აი ამ რეჟიმმა, რომელი რეჟიმის საქმეც დამთავრებულია, მეგობრებო. ივანიშვილი და მისი კამარილია უკვე პოლიტიკური გვამებია. მათი დაკრძალვის საკითხი უკვე მათი შინაური წრის გადასაწყვეტია. ისინი მოკვეთილი არიან ქართველი ერისგან და მსოფლიო თანამეგობრობისგან. გილოცავთ, გვიდგება ძალიან შესანიშნავი შობა ახალი წელიწადი, მრავალი გამარჯვებები, მრავალი ბედნიერება ჩვენს ერს, ჩვენს ხალხს, ჩვენს აი მებრძოლ საოცარ საზოგადოებას. გენაცვალეთ ყველას.